ქართული ეროვნული კულტურის, ყოფიერებისა და ისტორიის კრიტიკულად გააზრების პრინციპებს ილია ჭავჭავაძე ამკვიდრებს. იგი ამოცანად სახავს გაცნობიერებას იმისა, თუ რანი ვიყავით, რანი ვარ და რანი უნდა ვიყოთ. ეს უმნიშვნელოვანესია ეროვნული იდენტობისა და ზნეობრიობის შენარჩუნების თვალსაზრისით, რადგან თუ არ გააცნობიერი როგორი იყო ქართველი, მაშინ ვისთან უნდა გააიგივო თავი. იდენტობა ხომ იგივეობას გულისხმობს. თუ არ გასჯი შენს ავს და კარგს, მაშინ როგორ მიხვდები, რა უნდა შეცვალო, ან რა უნდა ქონდეს ნიმუშად. ილიას ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საპროგრამო ნაწარმოები არის აჩრთილი. მასში წარმოდგენილია ილიას განსჯა საქართველოს წარსულზე, აწმყოსა და მომავალზე. მინდა ვისაუბრო პოემაში ასახულ პრობლემათა აქტუალურობაზე. პირველი, ეს არის უიმედო დამოკიდებულება მომავლის მიმართ. ოდესღაც საქართველო იყო დიადი და თავისუფალი. ქართველს დაკარგვია მომავლის რწმენა და სამშობლო დაუგდიაო, ვით ტაძარი გაუქმებული. დღეს ჩვენ გვაქვს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა, ხოლოდ ვართ კი მორალურად სულიერად თავისუფლები, სანამ ქართველი არ განაგდებს ნიჰილიზმს, უიმედობას, არ ირწმუნებს ქვეყნის აღორძინებას, სანამ მას ეჭვი ღრმის, მანამდე ვერ აღორძინდება ქვეყანა, წერს ილია და ეს დღესაც აქტუალურია. მეორე ის არის, რომ აღარ გვყავს ქვეყნის ცხოვრებით მცხოვრები პირები, ჭეშმარიტი გმირები. გმირის დამბადი დიდი საგანი თქვენში სპობილა დაწარწყმედილაო, წერს ილია. ხანდახან კი გაქრთება ნაპერწკალი, აღიძვრებიან სამშობლოსთვის ერთი საქმით შეკრული ადამიანები, მაგრამ ერთმანეთს არ ენდობიან, თითქოს შურთ კიდევაც ერთმანეთის და თავად ამხობენ ამ იდეას, რისი აღდგენაც სურთ. მამული ღმერთის საჩუქარია წინაპართა რწმენით, ვინც მამულს ეწირებოდა, ის წმინდა იყო და რჩეული. ამგვარი ხვედრი ხვდა თავად ილიას წილად, რომელმაც სრულიად ახალგაზრდამ, 21 წლისამ, თითქოს იწინასწარმეტყველა ეს თავის ლექსში. დაე თუნდ მოკვდე, არ მეშინიან, მაგრამ კი ისე, რომ ჩემი კვალი, ნახონ მათ, ვინცა ჩემს უკან ვლიან, თქვან აღასრულა მან თვისი ვალი. მესამე, ეს არის სოციალური უთანასწორობა, შრომითი ექსპლუატაცია. შრომისა ახსნა, ეგ არის ტვირთი ძლევამოსილი სამ საუკუნის. კაცთა ღელვისა დიადი ზვირთი ამ ახსნისათვის მედგრადა იბრძვის. აი ეს არის ილიას ოცნება. მაგალითისთვის გავიხსენოთ ილიას დროის შეუბრალებელი ბატონი ნაწარმოებიდან რამდენიმე სურათი ან ეპიზოდი კაკო ყაჩაღის ცხოვრებიდან. ხოლო ჩვენს დროში მისი მსგავსია უსამართლო დამსაქმებელი. მეოთხე, თანამდებობისა და გავლენის უღირსად გამოყენებაა. მას მაგალითად მოყავს განცხრომაში მყოფი დიდკაცი, რომელიც არაფრად აგდებს საბრალო მოძმის გაჭირვებას, დიდვაჭარი, რომელიც ატყუებს თანამოქალაქეებს. მისთვის პრიორიტეტული მისი მოგებაა. ილია აკრიტიკებს სასულიერო პირებსაც, რომლებსაც ერის სულიერი აღზრდა ავალიათ, მაგრამ გულზე ხელები დაუკრეფიათ და ჭეშმარიტებას აღარ ქადაგებენ. მეხუთე, ეს არის ხორციელი ყოფის ტრფიალი, წარმავლობით ცხოვრება. ამის ნიმუშად მას თბილისელთა ყოფა მოყავს. აქ მცხოვრებნი თითქოს ხარობენ, ფიქრობენ, მოქმედებენ, მაგრამ ყოველივე ყალბია, ფუჭი და ცარიელი. ყულს ვუგდებდი დიდსა თუ პატარას და მათ აზრში აზრსა მე ვერ ვხედავდიო, წერს ილია, რადგან ყველაფერი წმინდა ფულზე გაუყიდიათო. შევუდაროთ ეს დღევანდელ ყოფას. რა მიიჩნევა ქართველებისთვის წარმატებად? რაში ხედავენ ბედნიერების არსს? და ბოლოს, უპატივცემულობა ჩვენ სიწმინდეთა მიმართ. მცხეთაში ცხოვრების ხეს დაუვანია. ილია გულისხმობს ცხოველყოფელ ნათლის სვეტს, უფლის კვართზე აღმოცენებულს. მისი მფლობელობა განსაკუთრებული პასუხისმგებლობაა. მაგრამ გვახსოვს კი ეს, მცხეთა ეს წმინდა ქალაქი სამიკიდნო დაბად ქცეულაო. პოემის ბოლოს ვხედავთ მისტიკურ სახეს აჩრდილისა, რომელიც შეავედრებს ამ ქვეყანას ღვთისმშობელს, მფარველს ჩვენი მიწა-წყლისა. ცაზე გამოისახება ცისარტყელა, რომელიც მკითხველის სულში აჩენს უდიდეს იმედს გადარჩენისა.